ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობ. სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. მოგესალმებით, სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა მეურნე. მე თამარ თოთაძე ვარ და დღეს ჩვენ აგრო დაზღვევის შესახებ ვისაუბრებთ. გახშირებულმა სტიქიამ შესაძლოა ფერმერები მოსავლის გარეშე დატოვოს. რეგიონის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში სეტყვა უკვე არაერთხელ მოვიდა, რამაც ნათესები გაანადგურა. სამცხე-ჯავახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში განმარტავენ, რომ სტიქით მიყენებული ზარალი მხოლოდ ინფრასტრუქტურის კუთხით ანაზღაურდება. ხოლო რაც შეეხება სტიქიის შედეგად დაზიანებულ ნათესებს, სახელმწიფო ზარალს მხოლოდ იმ მოსახლეს აუნაზღაურებს, რომელსაც ნათესი დაზღვეული ჰქონდა. სამცხე-ჯავახეთი აგროდაზღვევის პროგრამაში ამ ეტაპზე 471 ფერმერია ჩართული. აქედან ყველაზე მეტი 311 ახალციხის მუნიციპალიტეტშია რეგისტრირებული, 111 ადიგენის მუნიციპალიტეტში, 34 ახალქალაქის მუნიციპალიტეტში, 6 ასპინძის, 1 კი ნინოწმინდის მუნიციპალიტეტებში. რა დადებითი მხარეები აქვს აგროდაზღვევის პროგრამას? რამდენ პროცენტს ანაზღაურებს სახელმწიფო? რომელ კულტურებს უფრო ხშირად აზღვევენ ფერმერები და რატომ უნდა დააზღვიოთ მოსავალი? ამ თემებზე სასაუბროდ დღეს ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი ქალბატონი ნანა ზუბაშვილი და ფერმერი ვალიდა ნიკოლოზ ხიზაძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. პირველ რიგში ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა თინათინ ზაზაძემ მოამზადა სამცხე-ჯავახეთის სტიქიით დაზარალებული სოფლებიდან. პატარა სმადაში მცხოვრებ ნუნუ ჭიტაძეს სეტყვამ 50 მიასერზე კარტოფილი დაუზიანა. სრულიად გაუნადგურა ხეხილი და ბოსტნეული. ჭიტაძეებმა კარტოფილის თესლის შესაძენად ბანკიდან ცესხე 700 ლარი აიღეს. ნათესი დაზღვეული არ ჰქონდათ. ამიტომ მათი ერთადერთი იმედი კომპენსაციაა, რომელსაც სახელმწიფოსგან ელოდებიან. დაგვიზიანა ხეხილი ყველაფერი, ვენახები, ბოსტნეული სულ ყველაფერი გაგვიფუჭა, კარტოფილი, ლობიო, კიტრი, პამიდორი და ბოსტნეული სულ ყველაფერი. აღარაფერი აღარ არის. აღარაფერი ხილი. 20 მიასერზე დათესილი კარტოფილი, ლობიო, სიმინდი და 4 მიასერზე დაგული ბოსტნეული გაუნადგურა სეტყვამ აწყოში მცხოვრებ ავთანდილი ნასარიძეს. კიტრი და პომიდორი ეს ნესვი რაღაცები 400 მეტრზე მქონდა. ნახევარსაათიანმა სეტყვამ მოსავალი გაუნადგურა ნუნუ ჭიტაძის მეზობლად მცხოვრებ იმედა ჭიტაძესა, თუმცა მას მიყენებულ ზარალს სადაზღვო კომპანია უნაზღაურებს. ჭიტაძეებმა ნათესი წელს პირველად დააზღვეს და არც ნანობენ. ერთი ნაკვეთი გამოიფუჭა 1500 მეტრი ან 15 მიასერი. იყვნენ მოსულები სადაზღვო კომპანიიდან, უმისონიდან, აიღეს, შეამოწმეს და 25% დამიწერეს ამ ნაკვეთს. მაყოფილი ვარ, არ ვარ. პრეტენზია არ გამაჩნია და რაც არის გაფუჭებული, ნახოთ ეგრეა რა. სამცხე-ჯავახეთის მუნიციპალიტეტებს, ადიგენს, ახალციხესა და ბორჯომს ბოლო ერთ თვეში სტიქიამ რამდენჯერმე შეუტია. ძლიერმა სეტყვამ წვიმამ და ღვარცოფმა ჯამში ადიგენში 13, ახალციხეში 8 და ბორჯომში 3 სოფელი დააზარალა. სამივე მუნიციპალიტეტში ზარალი სპეციალურმა კომისიამ დაითვალა. უკვე გარკვეულია, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა მხოლოდ ინფრასტრუქტურის მიმართულებით გამოყოფს თანხას. მუნიციპალიტეტ სოფლის მეურნეობის ზარალის ანაზღაურებას ვერ შეძლებს. ფიზიკურად კომისია ცდილობს ყოველდღიური მუშაობა. დღეს გუმარეობით აღნიშნული სამუშაო დასრულებული არ არის. უახლოეს მომავალში დასრულდება, რომელსაც ჩვენ გადაუგზავნეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს აღნიშნული ზარალის იმაზე აქტის სახით. დაველოდებით მათ რეაგირებას სახელმწიფოსი. სტიქიის შედეგად დაზარალებული მუნიციპალიტეტები მოინახულა სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორმა აკაკი მაჭუტაძემ. ხარის ეწმუნებულმა ინტერვიუზე უარი განაცხადა, თუმცა განმარტა, რომ ვინც აგროდაზღვევის პროგრამაშია ჩართული, ზარალი აუნაზღაურდება. დანარჩენებს კი სახელმწიფო ვერ დაეხმარება. ამ ვითარებაში ერთადერთ გამოსავალს სოფლის მეურნეობის სპეციალისტები აგროდაზღვევაში ხედავენ. მე ფერმერებს ვურჩევ, რომ უნდა დააზღვიონ თავიანთი ნაკვეთები
იმიტომ რომ მე არ კონდეთ რა ქვია სანანებელი, იმიტომ რომ თუ სტიქია მოხდა და თუ ეს უბედურება მოხდა, მე უკვე რა თქმა უნდა რაღაცა ფუჭდება ფერმერს, ფერმერი ზარალდება და უფრო მეტად ზარალდება იმ შემთხვევაში, როდესაც თქვათ ბანკიდან აქვს შესხი აღებული. აგროდაზღვაში სამცხე-ჯავახეთი მასშტაბურად წელს პირველად ჩაერთო. რეგიონის მასშტაბით ამ დროისთვის 471 მცირე და მსხვილ ფერმერს ჯამში 124 ჰექტარი აქვს დაზღვეული. ბოსტნეული, მარცვლეული და პარკოსანი კულტურების შემთხვევაში სახელმწიფოს მონაწილეობა 60% შეადგენს. ფერმერის გადასახდელი 40%-ია. რაც შეეხება ვაზის დაზღვევას, ამ შემთხვევაში ფერმერს 60%-ის გადახდა მოუწევს. ფაქტიურად გადასახადი ძალიან ძირია. აი შედარებისათვის მაგალითად 1.400.000 ლარზი არის დაზღვეული და თვითონ მსხვილებს გადასახდელი აქვს სადღაც 47.600 ლარი. სოფლის მეურნეობის სამინისტრო სამცხე-ჯავახეთის რეგიონულ სამმართველოში ამბობენ, რომ ფერმერებს ნათესების დაზღვევა ახლაც შეუძლიათ. რეგიონში ამ ეტაპზე სამი სადაზღვეო კომპანია ოპერირებს. სურვილებმა დაზღვევისთვის სადაზღვეო კომპანიას უნდა მიაკითხონ. ჩვენ ნახეთ სიუჟეტი, რომელიც სამცხე-ჯავახეთში სტიქიის შედეგად დაზარალებულ სოფლებში მომზადდა. ქალბატონო ნანა, თუ შეიძლება აუხსნათ მაყურებელს, როდის ჩაერთო სამცხე-ჯავახეთი, სამცხე-ჯავახეთის რეგიონი აგროდაზღვევის პროგრამაში და ამ ეტაპზე რამდენი ფერმერია დაზღვეული და ყველაზე მეტად რომელ მუნიციპალიტეტებში არიან რეგისტრირებული? წელიწადია რაც ჩაერთო სამცხე-ჯავახეთი და ზოგადად ეს დებულება სახელმწიფოს გადაწყვეტილებით, ბატონი პრემიერის ხელმოწერით გამოვიდა 2015 წელს. ნუ 2014 წელს იყო, მაგრამ დადგენილების სახით უკვე შემოვიდა იანვრიდან და სამცხე-ჯავახეთმა, რა თქმა უნდა, ამას დაჭირდა დრო, რომ მოეძებნათ ის კომპანიები, იმიტომ რომ ტენდერი იყო გამოცხადებული და კომპანიები იყო შესარჩევი, რომელიც ჩაერთვებოდა პროექტების მართვის სააგენტოს თან მოლაპარაკებაში და ამ ეტაპზე საერთოდ შერჩეულია დაახლოებით 10-მდე სადაზღვეო კომპანია, თუმცა აპელირებს სამცხე-ჯავახეთში მხოლოდ რამოდენიმე. ამ შემთხვევაში არის 1-2 საფინანსო ინსტიტუტი, ანუ ბანკები და ასევე არის შეპესები, რომლებიც აქ არიან სამცხე-ჯავახეთში. ზოგადად 471 ადამიანია ჩართული ამ აგროდაზღვევაში, აქედან უკვე თითქმის უმეტესობას კი რა მთლიანად აუნაზღაურდათ ზარალი, რაც ამ ეტაპზე იყო მიყენებული და შესაბამისად არის კი მესმის, რომ არის რაღაცა ხარვეზები, რა ვინაიდან ეს არის ახალი პროგრამა და საერთოდ არ არსებობდა პრეცედენტი აგროდაზღვევის. მოდი აქედან დავიწყოთ და სახელმწიფო მინება და ეს ყველა კვლევაში ჩანდა ხოლმე, რომ აგროდაზღვევა იყო ერთ-ერთი აუცილებელი კომპონენტი ფერმერისათვის განსახორციელებელი, ამიტომ ეს იყო კეთილინება, ეს იყო მოძიებული თანხები, რომ ამ კუთხით ფერმერებს დავხმარებოდით და სწორედ ამ კომპანიაში მათ რაღაც ინფორმატიულობა უნდა გაზარდონ. ხარვეზებში რას გულისხმობთ? რა ხარვეზებში მე გულისხმობ, ვინაიდან ეს არის ახალი პროგრამა, ჩვენ სამართველო მაქსიმალურად უწყობს ხელს კომპანიების, ესე ვთქვათ, წამოწევას წინ. სოფლებში ჩვენ როცა შეხვედრებს ვატარებთ, იქ ვამბობთ აგროდაზღვევის შესახებ, ვამბობთ პროგრამების შესახებ და გვინდა ხოლმე, რომ ეს მაქსიმალურად მიტანილი იყოს ყველა ფერმერამდე, მაგრამ ამასთანავე მოუწოდებ სწორედ ბანკებსაც, იმიტომ რომ ძირითადად ეხლა აქტიურად მე ვისაც ხედავ და ჩვენ ვისთანაც ესე თანამშრომლობთ, ეს არის უნისონი სადაზღვევო კომპანია, დანარჩენ ორ ბანკს, მაგალითად VTB და TBC ბანკი, მე მეტნაკლებად მოუწოდებ, რომ ვერ ხედავ ნუ მათ აქტიურობას და მოუწოდებ, რომ გააქტიურდნენ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა რეკლამირებას ვერ გავუწევთ ერთ-ერთ მათგანს, ხო, ეს ჩვენი კომპეტენცია არ არის და ეს არ შეიძლება ჩვენი მხრიდან, ამიტომ ზოგადად დაზღვევის პროგრამაზე ვესაუბრებით ხოლმე, თუმცა ახლა თვითონ უნისონმაც გამოხატა, რომ ჩვენ მოგვეწვია ჩვენი მუნიციპალიტეტების სასოფლო საკონსულტაციო სამსახურები და სწორედ მათ გაეცნოთ კიდე უკვე სახეზეც, რომ იცნობდნენ, დააკავშირონ ფერმერებს და რაღაც უფრო მეტი კოორდინაცია იყოს ჩვენსა და სადაზღვევო კომპანიებს შორის.
და რაც შეეხება მუნიციპალიტეტებში, რომელი უფრო მასშტაბურად არის ჩართული ამ სადაზღვევებში? სწორედ მაგ კი, ახალციხე უფრო მეტად არის ჩართული. შემდეგ თქვენ როგორც ახსენეთ, ამ მონაცემებში არის ადიგენი ჩართული, მას მოსდევს ახალქალაქი. ნუ ყველაზე მცირე არის ნინოწმინდა და ასპინძა, იმიტომ რომ ამ ეტაპზე რაღაცნაირად სტიქიები იყო შემცირებული ამ მუნიციპალიტეტებში. ეს გამოიხატება, ის სწორედ აქაც ჩანს კომპანიების, არ მიწყინონ რა თქმა უნდა კომპანიებმა, მაგრამ აქაც ჩანს კომპანიების ნაკლები აქტიურობა, იმიტომ რომ ახალციხეში არის აკუმულირებული ძირითადად ეს კომპანიები. მათ აქვთ საკმაოდ მწირი რესურსი, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, რომ მოიცვან სხვადასხვა ყველა მუნიციპალიტეტები. რა თქმა უნდა, ისინიც ახალ პროგრამაში არიან ჩართულები, ამიტომ ნელ-ნელა ფართოვდებიან, უფრო იხვეწება ეს პროგრამა და სავარაუდოდ უფრო მასშტაბურად გადავლენ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში. მაგალითად, საერთოდ არ არის ბორჯომის მუნიციპალიტეტი ამ შემთხვევაში, რაც არ არის კარგი, იმიტომ რომ არანაკლები სტიქები ხდება ხოლმე ბორჯომის მუნიციპალიტეტშიც. კი ბატონო, ბატონო ნიკოლოზ, თქვენ ერთ-ერთი ფერმერი ხართ, რომელიც აგროდაზღვევით სარგებლობთ. რამდენი ჰექტარი გაქვთ დაზღვეული და რომელი კულტურა და წელს შეტყვამ თქვენ ხომ არ დაგიზიანათ რაიმე კულტურა? მოგესალმებით. დაახლოებით მაქვს ჰექტარ ნახევარი დაზღვეული დავეზღვი წელს. პირველად კარგი პრეცედენტი არის და კულტურას რაც შეეხება, რაც სამცხე ჯავახეთში მოდის კულტურები, კარტოფილი, კომბოსტო და ლობიო და რა ვიცი, ყველა კულტურა რაც კი სამცხე ჯავახეთში ხარობს. სეტყვა იყო უკვე ვალეში, არა, ჯერ სტიქი დაყოფილა საბედნიეროდ და იმედია არც იქნება. და იმედია, რომ თუ ღმერთმა დინება არ მოვა სეტყვა და არ სტიქია და აგვინაზღაურებენ ზარალს, მაგრამ არის რაღაცა გარკვეული პრობლემებიც ამ უნისონთან დაკავშირებით, რომელსაც ადგილზე მისულები წავაწყდით ჩვენ პირადად ფერმერები. იყო გაზრდილი ფასები. რა შემთხვევაში, ანუ რას გულისხმობთ? გაზრდილი ფასები, ანუ უნისონ როგორც მოგახსენებათ, გაძლევს ვაუჩერს, რომელზეც არის გარკვეული თანხა დარიცხული. და იმ თანხით ყიდულობ შხამქი მიგატებს და სამეურნეო იმას ტექნიკას. დიახ. ადგილზე მისულებს და ხდა გაზრდილი ფასები, ანუ შხამქი მიგატებზე. მაგალითად, თუ ბალახის საწინააღმდეგო საშუალება საცალო და ხელზე გაყიდვით ღირდა 7 ლარი, ვაუჩერზე გაძლევდნენ 15 და 16 ლარში. ანუ გამოდის, რომ გაზრდილი იყო ფასები. კონკრეტულად ერთ მაღაზიაში, სადაც ანუ უნისონს ჰქონდა ხელშეკრულება გაფორმებული და იყო კიდე ესეთი პრობლემა, რომ გარკვეულწილად დაგვიანებული იყო უკვე ეს დაზღვევა, იმიტომ რომ მოსახვალეში მოიხსენებათ, ადრე ამუშავებენ მიწებს და უფრო შეტანილი ქონდათ ის შხამქი მიკატებიც, დამუშავებული იყო მიწისნაკვეთებიც და გარკვეულწილად უმეტესობა ვერ გამოიყენა ეს დაზღვევა, მაგის გამო რომ უკვე დაგვიანებული იყო. ანუ გამოდის, რომ უნისონიკ თავაზობთ მხოლოდ ვაუჩერს, საშუალებითაც შეიძლება შხამქი მიკატებიც. ხელშეკრულებაში არის ეგრეა, მოგცა ვაუჩერი, მე მაგალითად მომწეს 780 რაღაცა ლარი, აღარ მოხსოვს ვაუჩერი. ანუ თქვენ მიწის ფართობზე რამდენიც გამოდიოდა ეს? აი ეს მიწის ფართობიდან ორიენტირები, კოორდინატები და იმის მიხედვით დაგიმტკიცეს ეს თანხა და ეს თანხა შემდგომში მოსავლის აღების შემდეგ ორ ეტაპად უნდა დაუბრუნო უკან. სხვა ესეთი არაფერი არ არის. ანუ ვაუჩერს გაძლევენ, თქვათ 700 ლარიანს და შემდეგ ეს ვაუჩერი თქვენ, როცა მოსავალს აიღებთ, უნდა დააბრუნოთ უკან. დიახ. აი იმ შემთხვევაში რა მოხდება, თქვათ თუ სტიქია იყო და ნათესი დაგიზიანათ? ეხლა სადაზღვევო კომპანია იმისთვის არის, რომ სტიქია თუ არის, ზარალი აგინაზღაუროს, მაგრამ არის ერთი გარემოება. მაგალითად, გექტარი კარტოფილი აქვთ დაზღვეული 15000-ად. და 15000-ად, ანუ ანგარიშობენ გექტარზე 25 ტონა კარტოფილს. ესე იგი 30 ლარი ნონთი. ხო, ანუ და საშუალოდ გექტარზე, ახლა მომყავს კარტოფილი მოსავალი და ვიცი, საშუალოდ გექტარზე მოდის 35 ტონა კარტოფილი საშუალოდ. ანუ აქაც რაღაცა პრობლემა არის, ეს არო ამ შეგნებულად შეიძლება. მეტი მოდის ვიდრე? კი, უფრო მეტი მოდის ვიდრე დაწერილი არის რა და შეგნებულად არის, ეს არის პირველი ეტაპია, გამოუცდელები არიან მაინც და ეთყობა რაღაც ეტაპზე გაუმჯობესებენ ამ ყველაფერს, ნაველოდებით.
ქალბატონო, ანუ რას ნიშნავს ეს ვთქვათ ნაკლები წერია და უფრო მეტი მოყავთ ეს რო განგვიმარტოთ როგორ ხდება? აი, მოდი, კიდე რომ საშუალოდ რომ მოდის 35, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველა აუცილებლად მოვა 35, იმიტომ რომ აქაც ძირითადად ეს დამოკიდებულია აგრომომსახურებაზე, ანუ იმ როგორც ვატყობ, ფერმერი არის ძირითადად ახალ ტექნოლოგიებთან ახლოს და მას აქვს მოსმენილი ის, რომ შეუნდა შეიყვანოს 4-ჯერადი მორწყვა, უნდა შეიყვანოს ხამ ქიმიკატები, იქ სასუქი მოიხმაროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ არის ფერმერი, რომელსაც ეს არ აქვს განსაზღვრული და ამიტომ მათ აიღეს სავარაუდოდ საშუალო, ესე ვთქვათ, მაჩვენებელი, რომლითაც შეუძლიათ, რომ მათ ეს არის ძირითადად კარტოფილზე. მაგრამ რაც შეეხება ხეხილს, ახლა ამასაც ესე ანგარიშობენ. აქ არის აღებული მაქსიმუმი და მინიმუმის რაღაც გაშუალებული ნაწილი, იმიტომ რომ ყველა ფერმერი ვერ მიიღებს იმ მაქსიმუმის მოსავალს, რაც არის მისაღები ამ კულტურაში, მიუხედავად იმისა, რომ აქ როგორც კლიმატური პირობები მოქმედებს, ისე თვითონ ფერმერის ქმედება რამდენად მოულის ამ ნათეს და რამდენად იქნება, იმიტომ რომ ზოგი არის, რომ მაგალითად სოციალური თუ ეკონომიური პირობების გამო უბრალოდ ხოლოდ თესავს და მეც ვერაფერს ვერ აკეთებს და ამ შემთხვევაში იგივე ვაშში კარტოფილში საერთოდ 15 დონე შეიძლება აიღოს ჰექტარზე ამაზე, ამიტომ არის აღებული სწორედ ეს შუალედური რიცხვი, საშუალო რიცხვია აღებული, თუმცა აქაც შეიძლება რომ წინასწარი მოლაპარაკებების შედეგად რამდენად ფერმერი მზად არის იმისთვის რომ მაქსიმალური მოსავალი მიიღოს, რამდენად გამოიყენებს ხამ ქიმიკატებს, ეს უკვე თვითონ კომპანიების გადასაწყვეტია, როგორ მიუდგებიან ამ ამათოიმ ნაკვეთს. როგორ ხდება აგროდაზღვევაში ჩართვა? ვის უნდა მიაკითხონ ფერმერებმა? თვითონ ფერმერებმა უნდა მიაკითხონ კომპანიებს, რომელიც არის ახალციხეში, მაგრამ ამასთანავე კომპანიებს ყავთ ეგრეთ წოდებული კონსულტანტები, რომლებიც დადიან სოფლებში და მაქსიმალურად ცდილობენ, რომ გააცნონ ეს დაზღვევის რაღაცა პირობები. ყავთ მაგალითად უნისონის მაგალითზე გეტყვით, ყავთ რამოდენიმე შერჩეული ადამიანი სხვადასხვა მუნიციპალიტეტში და მათ უკავშირდებიან, ისინი დადიან სოფლებში და ბუკლეტების და რაღაც სხვადასხვა ბროშურების სახით აცნობენ მოსახლეობას და ვისაც სურვილი აქვს, მერე უკავშირდებიან ტელეფონით. ეხლა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენც დავეხმაროთ მაგალითად ესეთ კომპანიებს, იმიტომ რომ ჩვენ საკონსულტაციო სამსახურს ყავს, ჩვენთან მოდიან ძირითადად ფერმერები, ვისაც უნდა სხვადასხვა პროგრამებზე გებულობენ ინფორმაციას, ჩვენც დავდივართ, მაგრამ ამასთანავე როცა მოდის მაგალითად პროექტების მართვის სააგენტოს რაღაც სხვა პროგრამის შესასწავლად, პარალელურად ვეუბნებით, რომ აი არის აგროდაზღვევა და ხომ არისურებთ, ან დაფიქრდით და რაღაც ბუკლეტების სახითაც ვაწვდით ხოლმე ამ კომპანიების შესახებ. მაგრამ ამას არ ვაკეთებთ მხოლოდ უნისონის მაგალითს, ეს არის უბრალოდ ვაწვდით ინფორმაციას, რომ რამოდენიმე კომპანია, რომელიც ამას აკეთებს რეგიონში. კი ბატონო, ბატონო ნიკოლოზ, რამდენ პროცენტს აფინანსებს სახელმწიფო, რამდენ სადაზღვაო კომპანია და თქვენ რამდენის გადახდა გიწევთ გარდა იმ ვაუჩერის? გარდა იმ ვაუჩერის ხელშეკრულებაში სხვა არაფერი არ არის გათვალისწინებული, ანუ არაფერს არ იხდი. გაწერილი არის უშუალოდ ეგ, რა თანხასაც ვაუჩერზე დაგირიცხავენ, ის თანხა ორ ეტაპად ოქტომბერში და ნოემბერში უნდა დააბრუნდა უკან. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ დაზარალდები? იმ შემთხვევაში თუ დაზარალდები, კიდე გეუბნებით, რომ გექტარზე კარტოფილზე ანგარიშობენ 15000 ლარს და სხვა. ეხლა ისეთი კონკრეტულად რომ რამდენ სახელმწიფო ანაზღაურებს და რამდენ სადაზღვეო კომპანია, ეგ ალბათ თავიანთი მოლაპარაკების საგანი არის. თქვენ კონკრეტულად რატომ გადაწყვეტეთ, რომ აი აგროდაზღვევის პროგრამაში ჩართულიყავით? რატომ გადაწყვეტეთ და ბუნებიდან გამომდინარე, რომ ხედავ, რომ 1000 სტიქიური უდურება ხდება და მოსავალი ზიანდება და ძირითადად ეხლა ჩვენი რეგიონი დამოკიდებული არის სოფლის მეურნეობაზე და არსებობ მაგით, იძულებული ხარ დააზღვე. ქალბატონო ნანა, რომელი კულტურების დაზღვევა შეიძლება ამ შემთხვევაში აგროდაზღვევის პროგრამაში და ჩვენს რეგიონში ყველაზე მეტად რომელს აზღვევენ? ალბათ კარტოფილი. ჩვენს რეგიონში არის უამრავი ჩამონათვალი, დაახლოებით
25-მდეა არის მემცენარეობაში, ეს კომბოსტო მებოსტნე, ასევე ბოსტნეული კულტურები. საკმაოდ საინტერესოა ისიც, რომ არის კაკალი, არის ვაშლი, აი აქ ამ ჩამონათვალი, ვაზი, მსხალი ქლიავი, რაცი. კი, ბაღიც ასევე და პირდაპირ შემილია გითხრათ აი ფასებთან დაკავშირებით. მაგალითად საკმაოდ ესეთი თანხებია 150 ლარი თუ ღირს და უსვერთა შეფასებულია კარტოფილზე განვიხილავ მაგალითად 0.01 მეათედი, ასე ვთქვათ ლიმიტის მაქსიმუმი, დამზღვევის მიერ გადახდილი თანხა არის 5.5 ლარი და 1 თეთრი, ასე ვთქვათ, და სააგენტოს მიერ გადახდილი თანხა დაახლოებით 7 ლარი და 70 თეთრია. აი მაგალითად განვიხილოთ ახლა აი სადაზღვევო ახალციხეში ზოგადად მაგალითად გადახდილი თანხა დამზღვევის მიერ იყო მთლიანად, თუ გადავიანგარიშებთ 311 ადამიანზე იყო 29.005 ლარი, მაგრამ სააგენტოს მიერ უკვე გადახდილი თანხა იქნება 53.507 ლარი. წარმოიდგინეთ, საკმაოდ დიდი პროცენტია მთავრობის მიერ აქ სააგენტოს მიერ გადახდილი. საკმაოდ მწირი უჯდება ფერმერს და ბევრია კმაყოფილიც, ბევრი რა თქმა უნდა უკმაყოფილო. რაც შეეხება იმას, აი თქვენ რაც ახსენეთ, რომ დაგვიანებულია, კი აქაც დასახვეწია, იმიტომ რომ აი პირობებთან მორგება უნდა, როდის უნდა გაიცეს შხამქიმიკატები, როდის გაიცეს ვაუჩერი, რომ ფერმერმა იგრძნოს თავი დაცულა და სურვილი გაუჩნდეს საბოლოო ჯამში დაზღვევის. უნდა მოხდეს გვიან შემოდგომით, დაახლოებით ნოემბერში და ადრე გაზაფხულზე დაახლოებით მარტში, ეს ყველაფერი უკვე მოგვარებული უნდა იყოს, იმიტომ რომ მიწა მუშავდება, ან გვიან შემოდგომით, ან ადრე გაზაფხულზე. დანარჩენ შემთხვევაში უკვე ეს უკვე აღარ დააზღვევს ფერმერი აღარაფერს, იმიტომ რომ თვითონ აღარ ისარგებლებს, იმიტომ რომ ყველა შხამქიმიკატი შეტანილი აქვს, მიწა დამუშავებული აქვს და დათესილია უკვე და ეს ყველაფერი უკვე უნდა მოხდეს ადრეულ ეტაპზე. იცით რა არის? და იყო კიდევ ერთი პრობლემა, რამდენადაც შემთხვევით ცნობილი არის, ვალეში არ დააზღვიეს სასათბურე მეურნეობა. ანუ არის კიტრის და პამიდორის სასათბურე მეურნეობა საკმაოდ დიდი და არ დაუზღვიეს და ძალიან შეწუხებული იყო ეს პიროვნება. ან სურვილი ქონდათ, მაგრამ არ დააზღვიეს. სურვილი ქონდა, მაგრამ უნისონმა არ დაუზღვია სასათბურე მეურნეობა და ნუ ეხლა ზარალი ნახა საკმაოდ დიდი მოუყინა ნერგები. ხომ არ აქვს ინფორმაცია რატომ არ ვიცი, აი მაგას, ანუ უარ სასათბურე, როგორც უნისონის წარმომადგენელი უნდა გასაპასუხო, სასათბურე მეურნეობები არ იზღვევა, ესეთი პასუხი გასცეს. და კიდევ ერთი ასეთი შემთხვევა, ანუ რის გამოც ბევრი არ დაეზღვია, იყო ის, რომ შხამქიმიკატები, რომლებსაც იმ სამეურნეო მაღაზიაში იღებდნენ, უშუალოდ ის ნაცადი შხამქიმიკატები, რასაც აქამდე ვიყენებდით, ისინი არ იყო, იყო იმის შემცველი და იგივე რაღაცის, ანუ იგივე ნივთიერებების შემცველი ესა პრეპარატები და ნაცადი ხერხი ჯობია ყოველთვის გამოიყენო და ძირთადად მაგიტომ არიდეს უფრო მეტად თავი დაზღვევას. თუმცა არ ფიქრობთ, რომ ახალი ტექნოლოგიები, ახალი პრეპარატები უნდა გამოიყენო? რა თქმა უნდა, ახალი ტექნოლოგიები უნდა გამოიყენო, მაგრამ როცა გამოუცდელი ხარ ამ შემთხვევაში დაზღვევა, როცა პირველად ხდება, ხო ჯობია ისე ნაცადი პრეპარატი გამოიყენო, ვიდრე უცნობი და არ იცოდე შეტან რამდენი უნდა შეიტანო, რამდენი გრამი უნდა მიცე მაგალითად. თქვენ პირადად გამოიყენეთ ეს ახალი პრეპარატები? მე გამოიყენე ეს ახალი პრეპარატები და კმაყოფილი ვარ მაგალითად და ბევრს შევაცნიოთ ახლავს, რომ აი ჩვენი ძველი ნაცადი პრეპარატებს ბევრად ჯობია ეს ახალი პრეპარატები, მაგრამ უშუალოდ მოსახლეობაში არ იყო ეს კამპანია არ ჩატარებულა ესეთ, რომ აი მოვიდნენ ინფორმაციის ნაკლებობას განიცდიდნენ. დიახ, მოვიდნენ წარმომადგენლები კომპანიის, დაეზღვიეს და აუხსნეს მოკლე, ძალიან მოკლე შინაარსის ინფორმაცია მიაწოდეს, რამაც არ დააკმაყოფილა მოსახლეობა რა, იმის გამო რომ მთლიანი წლის მოსავალს აზღოდა რაღაცა მცირე ინფორმაციის საფუძველზე, ვერ გარისკა, ხო რისკთან არის. კი ბატონო, აი ქალბატონო, ნანა ფერმერმა ახსენა ინფორმაციის ნაკლებობა. ზოგადად რამდენად ინფორმირებულები არიან და
როგორი პრეცედენტია, რამდენად ერთვებიან ამ გროდაზღვის პროგრამაში ფერმერები? ხო, მე პირველივე ჯერზე ვახსენე, რომ ერთ-ერთ პრობლემა დავასახელე ის, რომ ჯერჯერობით არ არის საკმარისი ინფორმაციულობა ამ თვალსაზრისით, თუნდაც აქედან ჩანს, რომ ინფორმაციის ნაკლებობა, იმიტომ რომ ფერმერი ახსენებს მარტო უნისონს, რომელსაც აქვს სწორედ ეს, და ეს კარგია ძალიან, მივესალმებით, რომ ესეთი ეს პრეცედენტი შექმნა, რომ ვაუჩერში შეუძლია ჩხამქიმიკატების, მაგრამ მოდი აქედან ნუ გამოვალთ. ეს არის უნისონის არჩევანი, რომ ჩხამქიმიკატები დაარიგოს, მაგრამ არის კომპანია, რომელიც საერთოდ არ აკეთებს ასეთ პრეცედენტი. არა, კომპანია არ მოსულა. ხო, ასეთი უნისონის, ხო, ამიტომ არ ვიცი, ხა ამ შემთხვევაში თვითონ ბანკების ინტერესია, რომ არ გავრცელოს ეს ინფორმაცია, თუ რატო ხდება, მე იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენ შევხვდებით ამ კომპანიებს და გავესაუბრებით, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია, მაგრამ აი აქ ჩანს უკვე უნისონის აქტიურობა ამ თვალსაზრისით, რომელსაც სწორედ ესეთი პროგრამა აქვს, რომ ვაუჩერის სახით დაარიგონ, და ეს კარგია ამ შემთხვევაში და მივესალმებით, მაგრამ არ ჩანს ინფორმაციულობა სხვა კომპანიების მხრიდან, რომელიც არ აკეთებს ამას და შეუძლია მხოლოდ თანხებზე იყოს ხელშეკრულება. აი, სააგენტოს როლი რა არის ამ ინფორმაციის გაცემის შემთხვევაში? ჩვენი როლი არის ის, რომ მაქსიმალურად მივაწოდოთ ფერმერებს ინფორმაცია აგროდაზღვევის შესახებ. მაგრამ პირობებზე, რომელზეც უშუალოდ ფერმერთან ხელშეკრულებებს დადებენ კომპანია, უშუალოდ რა ხდება და როგორ ჩვენ მეუბნებით პროცენტს, რომ აი თქვენ თუ დაეზღვევით სხვადასხვა აგროდაზღვევის მთავრობა, სააგენტო, პროექტების მართვის სააგენტო, გიხდით ამდენ პროცენტს და ამ შემთხვევაში ეს არის კარგი, ანუ მეტნაკლებად პოპულარიზაციას უწევთ. მაგრამ ჩვენ ვერ ვესაუბრებით და არა ვართ ჩახედულები და არც არის ეს ჩვენი კომპეტენცია, რომ ჩავიხედოთ ყველა სადაზღვევო ხელშეკრულებაში რა პირობებს თავაზობენ, როგორ, აი მაგალითად უნისონის არჩევანია, ხო, რომ რაღაც ჩხამქიმიკატები დაარიგოს. ეს არის მათი, ესე ვთქვათ, უფრო მეტი რეკლამირება, რომ მოიზიდონ, ხო, ფერმერები. ამ შემთხვევაში უკვე მათია, ეს მათი შემოსავლებია, ხო? ეს არის ჩვეულებრივი ბიზნეს კომპანიები, რომლებიც აქედან იღებენ შემოსავალს, და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ მივაწოდოთ ფერმერს ამ აგროდაზღვევის სიკარგიანობის შესახებ, თუ ასეთი პოპულარიზაცია გაუკეთოთ, მაგრამ უკვე კომპანიებმა უნდა იაქტიურონ, რაც შეიძლება მეტი ადამიანი და ფერმერი ჩაერთოს ამ პროგრამაში. აი, როდის ხდება დაზარალებული მოსახლეობისთვის ზარალის ანაზღაურება? მას შემდეგ, რაც მიიღებს მოსავალს ფერმერი, თუ მას შემდეგ, რაც დაზიანდება ეს? სავარაუდოდ არა, შეფასება ხდება ხოლმე დაზიანებიდან და არა ნაკლებ რაღაც გარსაზღვრული პერიოდი აქვს. ეს არის დაახლოებით ორი კვირის ვადაში უნდა მოხდეს აუცილებლად, სტიქიიდან, ხო, სტიქიიდან 10 დღის ვადაში ფაქტიურად უნდა მოხდეს შეფასება აუცილებლად. კომპანიიდან წარმომადგენლები უნდა მივიდნენ და შეაფასონ ეს ყველაფერი, და შემდეგ უკვე პირობებზე დაელაპარაკებენ. ახლა ესე განსაზღვრული არ აქვს, რომ გინდა თუ არა შემოდგომაზე უნდა მოხდეს და რაღაც ჩარჩოები არ აქვს. თვითონ ფერმერს ესაუბრებიან მე დაუშვათ, როდის აუნაზღაურებენ ამ, იმიტომ რომ არის პრეცედენტები, რომ შედარებით უფრო ადრეულ ვადაში შეუძლიათ, რომ გასცენ. მაგალითად იყო შემთხვევები, როცა სტიქია იყო სამცხე-ჯავახეთის რამდენიმე მუნიციპალიტეტებში და თუ გაქვთ ინფორმაცია, რომ უკვე დაიწყეს შესწავლა სადაზღვევო კომპანიებთან? კი, რა თქმა უნდა, ადიგენში იყო ესეთი პრეცედენტი, ჩვენ დაგვიკავშირდნენ, ჩვენ თვითონაც ვესაუბრეთ უნისონს და ფერმერები დაგვიკავშირდნენ, რომ წუხდნენ ვადების, ანუ კი განაცხადეთო ჩვენ, მაგრამ და არ ამოდიანო კომისიის, ანუ და შეიძლება ამ 10 დღის ვადაში, 5-10 დღის ვადაში არ მოხდეს ეს შეფასება და აი მერე უარი გითხარ, ანუ რაღაც შეშფოთებულები იყვნენ. ჩვენ დაუკავშირდით, გავიგეთ ვისთან იყვნენ დაზღვეულები, ისევ და უნისონთან იყვნენ დაზღვეული, დაუკავშირდით უნისონის წარმომადგენლებს და მათ პირდაპირ განაცხადეს, რომ აი ჩვენ ამ დღეებში ვაპირებთ ასვლას, მე გადავამოწმეთ და ნამდვილად იყვნენ ასვლები და შეფასება. ანუ ეს კომპანიის იმაში არ შედის, რომ დააგვიანოს, იმიტომ რომ
ნუ არაფრით არ შეიძლება რა, როცა დაზღვეულია ფერმერი და ზუსტად იმ ვადებში არ ახვალ, ჯერ ერთი სწორედ ვეღარ შეაფასებ, დავიწყოთ აქედან, ხო? მე არ მოგცემს იმ სურათს, რაც დაზიანებამ რეალურად მიაყენა, იმიტომ რომ იქ ბოლო-ბოლო ფერმერი მოულის, ის ნახატი არ დაგხვდება და ის ზარალი, რაც იმ პერიოდში პირველ ეტაპზე, ამიტომ მათი ინტერესიც არის სწორედ ავიდნენ და ესეთი შეფასებები გაკეთდა ძალიან ბევრ სოფელში, ახალციხეში ქონდა რამოდენიმე პრეცედენტი და ადიგენში. თუმცა აი ჩემ და სამწუხაროდ ვერ ფლობ ინფორმაციებს სხვა კომპანიები როგორ მოქმედებენ ამ შემთხვევაში. ანუ არ გაწვდიან ამ ინფორმაციას? არ გვაწვდიან ინფორმაციას და ჩვენ თვითონაც ახლა ვაპირებთ უკვე, რომ გამოვითხოვოთ, იმდენად აქტუალური გახდა ეს თემა, რომ უკვე აი სხვადასხვა ბანკებთან ფიქრობთ, რომ რაღაც კოორდინაცია უფრო გავააქტიუროთ და გამოვითხოვოთ ინფორმაცია. დიდი მადლობა. ბატონო ნიკოლოს, იქნებ ურჩიოთ ფერმერებს რატომ უნდა დაეზღვიონ? პირველ რიგში იმის გამო, რომ მოსავალი, რომელსაც ელოდები წლის განმავლობაში, არ დაგიზიანდეს და გარკვეულწილად ერთგვარი ვალდებულებაც არის, რომ უნდა დააზღვიო. იმის გამო, რომ თუ დაუზღვევის შემთხვევაში, როცა არ დააზღვე, ხო, ზარალი უფრო დიდი გექნება და უფრო მეტი საშიშროება იმისა, რომ მოსავლის გარეშე დარჩე. უნდა, რა ვიცი, ჩემი აზრით კარგი პრეცედენტია, პირველია, არის ხარვეზები, იმედია ეს ხარვეზები გამოსწორდება და რა ვიცი, მომავალი წინ არის მიჩვენებს ალბათ რა მოხდება და როგორ მოხდება. მოკლედ ჩვენ ვისაუბრეთ დადებით და უარყოფით მხარეებზე ამ პროგრამის და როგორ ფიქრობთ, არის თუ არა აგროდაზღვევა ფერმერისთვის ერთგვარი გამოსავალი? ორივე თქვენთან გამოსავალი ნამდვილად არის, მაგრამ არის პრეცედენტები, როდესაც აი მაგალითად გუში მითხრეს, რომ ვალეში ადამიანს თქონდა დაზღვეული მიწისნაკვეთი პიროვნებას, შემდეგ ეს კარტოფილი, ამოსული კარტოფილი გაუფუჭა და დაულპა, მაგრამ როცა უნისონის წარმომადგენელი ავიდა ადგილზე, ანუ ის კოორდინატები არ დაემთხვა მიწისა, სადაც იყო, მაგრამ ის ადგილი იყო დაზღვეული, მაგრამ რაღაცა ციფრებში იყო შეცნობა, ალბათ ეს უფრო გამოუცდელობის ბრალს. ხარვეზები გარკვეული კი არა, ხარვეზები ძალიან დიდი, ბევრი ხარვეზი არის, მაგალითად ახალქალაქშიც რამოდენიმე, ახალქალაქში როგორც მე გავიგე, იმიტომ არ დაეზღვნენ უნისონში, რომ არ იყო ის პრეპარატები, რაც მათ იცოდნენ. აი ესეთი შემთხვევები იყო უფრო ხშირი რა, და როგორც ასეთი დაზღვევის პროგრამა ძალიან სასიამოვნოა და კარგი არის, იმიტომ რომ გარკვეულწილად ვალდებულებებს როგორც ასეთი ზოგადად იხსნი რა. კარგით, მადლობა. ქალბატონო ნანა, თქვენ რას ფიქრობთ, არის თუ არა გამოსავალი აგროდაზღვევა გახშირებული სტიქიების ფონზე? გახშირებული სტიქიების ფონზე რა თქმა უნდა კარგია თუ ფერმერი დაეზღვევა, იმიტომ რომ ეს არის ახალი პრეცედენტი, აქამდე არ არსებული იყო და უკვე ვხედავთ ჩვენ მაგალითებს, რომ კომპენსაციები გაიცემა, რაღაც ჩხამქიმიკატები გაიცემა. მიუხედავად იმისა, რომ მუნიციპალიტეტებში არის ზარალის დამთვლელი კომისია და ისინი ძირითადად მაინც სოფლებზე არ გაცემენ, ესე ვთქვათ, სოფლის მეურნეობის კომპენსაციებს და თვითონ სახელმწიფოც აქედან არის, იცით, ჩვენ ნუ გავმიჯნავთ, სახელმწიფო უკვე ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცნაირად აზღვევს და აძლევს კომპენსაციას, ხო, ზარალს, როცა აგრო დაზღვევაში დაახლოებით 80% არის სახელმწიფოს თანხა, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ის გაძლევს შენ კომპენსაციას, ოღონდ შენი კეთილინება უნდა იყოს, რომ აგროდაზღვევაში მიიღო მონაწილეობა, ხო? თუმცა ხა შეეძლო, რომ რაღაც ამ პროცენტი შეემცირებინა ან ის. ამიტომ ესე ნუ გავმიჯნავთ ხოლმე. მთავარია, რომ ფერმერის კეთილინება იყოს, რომ დაეზღვიოს და შემდეგ უკვე სახელმწიფო ამის ანაზღაურებას აპირებს. ანუ გამოდის, რომ სახელმწიფომა აირჩია სტიქის შემდეგ ეს ფორმა, რომ ასე დაეხმაროს, დაზღვევით დაეხმაროს. დაზღვევით დაეხმაროს ფერმერებს. ეს არის ერთ-ერთი ესეთი მთავრობის პროგრამა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგრამა, რომელსაც ახორციელებს პროექტების მართვის სააგენტო და ამ სახით ეხმარება სწორედ ამ შემთხვევაში ფერმერებს, რომ დააზღვიოს თავისი მოსავალი, დააზღვიოს თავისი ნაკვეთი და შემდგომ ამაში გაუწიოს მან ესეთი დახმარება, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი პროცენტია დამეთანხმებით, ანუ ფერმერს თუ უღირს რაღაცა 100 ლარი, მთავრობა ის გაცილებით მეც თუნდაც ამ სტიქის შემდეგ.
თუმცა არსებობს გარკვეული ხარვეზები, რომელიც იმედია, რა თქმა უნდა, ყოველ ახალ პროგრამას ეს არის ახალი პრეცედენტი, როგორც მე აღნიშნე, არის ახალი პროგრამა, რა თქმა უნდა, თვითონ კომპანიებიც ზოგი ახალია ბაზარზე შემოსული, ზოგი ძველია, მაგალითად ბანკებს მეტნაკლებად აქვს დაზღვევების გამოცდილება, რა თქმა უნდა, ნელ-ნელა იხვეწება, თუნდაც ინფორმირებულობის თვალსაზრისით ჩვენც მაქსიმალურად ვცდილობთ, ხო, ნელ-ნელა ვსწავლობთ, რომ აი იგივე ფერმერები, რომლებიც აცხადებენ, რომ ამაშია პრობლემა, მერე ჩვენ ვარკვევთ, რომ აი როგორ შეიძლება ამ პრობლემის გამოსწორება, ანუ ყველა სკეთილი ნებაა, რომ თუ კი ეს პროგრამა ამოქმედდება, რაც შეიძლება კარგად ამოქმედდეს და არ იყოს ხარვეზები, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მე შევახცენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით აგროდაზღვევის შესახებ. გახშირებულმა სტიქიამ შესაძლოა ფერმერები მოსავლის გარეშე დატოვოს. არის თუ არა აგროდაზღვევა ფერმერებისთვის ერთგვარი გამოსავალი და რატომ უნდა დააზღვიონ მოსავალი? ამ თემებზე დღეს ჩვენთან სტუმრად იყვნენ სოფლის მეურნეობის სამინისტრო, სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი ქალბატონი ნანა ზუბაშვილი და ფერმერი ვალიდან ბატონი ნიკოლოს ხიზაძე. მე მაყურებელს ორი კვირით ვემშვიდობები. ორი კვირის შემდეგ ახალი თემით და ახალი სტუმრებით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.